ფეჭედი ძველი რომაული სიმბოლოთი. როგორ შეიძლებოდა ძველი რომაული სიმბოლო თანამედროვეობაში გამეცოცხლებინა? კარგად დააკვირდით ვერცხლის ზედაპირს. მინდოდა მეჩვენებინა, რომ ეს იდეა არის ძალიან ძველი, შესაბამისად ვერცხლი დავაძველე. რას ნიშნავს ვერცხლი დავაძველე? თუ კარგად დააკვირდებით, ისეთი ფაქტურა შევქმენი, ხავერდოვანი, შემდეგ ეს ყველაფერი გავაშავე და მოხდა შემდეგი რამ. ხავერდოვანი ფაქტურის ძირი დარჩა მუქი, ზედაპირი გადაპრიალდა და ძალიან ლამაზი, ნაზი დაძველების ეფექტი მომცა. რაც შეეხება წარწერას, წარწერა აქ არის სპილენძით გაკეთებული. ვფიქრობ, რომ ეს მოწითალო ტონალობა რომის თემატიკას ძალიან უხდება. მე არ მინდა გავყიდო ეს ბეჭედი, მე მინდა გავცვალო. რაში გავცვლი ჯერ არ ვიცი. ველოდები თქვენს იდეებს, გთხოვთ დამიწეროთ კომენტარებში.